Mamy po alkoholi na mnie. დარწმუნებული ვარ, რაღაც რაოდენობა შეგვეციეს უფლისწალი დავა. ვიდეო აქვს. ვიდეო ახლა. ო. ჰა. ვიჯი ლაპარაკ. შეგვეციეს უფლისწალი და მათი. დაგვაძლიეროს და რა ვიცი, სულ ვიტყვი და ყოველთვის მინდოდ ხალხო. აი. ანი წინა რა. ის მაგ გადაგი ხომ მეორე ვიდეო იქით, ვიდეო კი არის სურათი. ეს მინდა და იმ. აი. ჩვენ წინაფრების გამოძახილი ჩვენ ძულებში ალბათ ყოველთვის